BMG წარმოგიდგენთ. თბილისის საბავშვო ბაღებში კვების რაციონთან დაკავშირებით ატეხილი აჟიოტაჟი არ ცხრება. მშობლები ჩივიან, რომ ბავშვების ულუფების მოცულობას და საკვების კალორიულობამაც კი იკლოს. სპეციალისტები კი კვების ახალ სტანდარტებზე და ბავშვებისთვის ჯანსაღი გარემო შექმნის აუცილებლობის შესახებ საუბრობენ. ნამდვილად ესეა და სწორედ ამ თემაზე საუბარს განვაგრძობთ ახლა. ჩვენთან ერთად იმყოფებიან თბილისის ბაღების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელი კახა კვანცალაძე და გაეროს ბავშვთა ფონდის განათლების პროგრამების ხელმძღვანელი მაია ყუფარაძე. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა გიხდით დილიდან გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბატონო კახა, თქვენ გამნა დავიწყოთ. 299 კილოკალორიით არის რეალურად შემცირებული კვების რაციონი, თუ გადავხედავთ ტენდერებს თუ ზამთრის შემდგომა ზამთრის მენიუებს. ძველი მენიუს მიხედვით ეს იყო 1591 კალორია, ამჟამად არის 1292. ეს ემყარებოდა რაიმე კონკრეტულ კვლევას, სპეციალისტებთან ერთად შეჯერებულ აზრს, თუ რა მიზეზით მოხდა რაციონის ცვლილება საბავშვო ბაღებში? წინა წელს ჯანდაცვის სამინისტროს ინიციატივით, UNICEF-ის ჩართულობით შემუშავდა მთავრობის დადგენილება, რომელიც შეეხო ბავშვთა კვების რეგულაციას სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში, ანუ ბაღებში. და აქედან გამომდინარე სააგენტომაც, თბილისის ბაღების მართვის სააგენტომ დააკორექტირა ის მენიუ, რომელიც არსებობდა და თავისთავად გამოაცხადა კვებით მომსახურებაზე ტენდერი უკვე ახალი მენიუთი. აქედან გამომდინარე წარმოიშვა სწორედ ეს ვალდებულება, რომ შეგვეცვალა კალორაჟიც და შეგვეცვალა თავისთავად მოცულობებიც. არჩევანის საშუალებაც ბავშვებისთვის. გალდან მე თქვენ თუნდაც კითხოთ აუცილებლად, როგორც ამ დარგის სპეციალისტს, ეს არის ევროსტანდარტი თუ ეს არის როგორც ბოლო პერიოდში არაერთხელ გაიჟღერა ბავშვების ხარჯზე გაკეთებული ეკონომია? თქვენ როგორ აფასებთ ახალ რაციონს? დიდი მადლობა. ეს სტანდარტები შემუშავებული არის საქართველოს წამყვანი სპეციალისტების მიერ, პედიატრების მიერ და ასევე ბავშვთა კვების სპეციალისტების მიერ. სტანდარტების შემუშავების პროცესი დაიწყო ძალიან დეტალური შესწავლით, თუ რა სტანდარტები არის ევროკავშირის ქვეყნებში და რას გვეუბნება მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია. ამ საერთაშორისო სტანდარტებს, რომელთაც უნივერსალური ხასიათი აქვს, იქიდან გამომდინარე, რომ ისინი ეფუძნებიან მიმდინარე და ჩატარებულ სამეცნიერო კვლევებს, რომელიც გადასინჯავს და გვეუბნება, თუ რა არის ის საუკეთესო კალორაჟი და ულუფების შემადგენლობა, რომელიც მნიშვნელოვანი არის ბავშვის განვითარებისათვის. თქვენ აღნიშნეთ კალორაჟი. დაზუსტებისათვის ვიტყვი, რომ ძველ სტანდარტებში იყო გამოყვანილი საშუალო კალორაჟი, რომელიც იყო 1314 და მიმდინარე სტანდარტში ასევე არის საშუალო კალორაჟი, რომელიც მხოლოდ 22 კალორიით ჩამორჩება. ეს არის ტენდერის მონაცემები, რომელიც იყო ძველი და ახალი და აქნენ გამომდინარეა შედარებული 99 კალორიით ნაკლები, მაგრამ არის საშუალო კალორაჟი, რომელიც ძალიან მკაფიოდ იყო გაწერილი როგორც ძველ, ისე ახალ სტანდარტებში და კალორიის დაკლება მოწეული არის ისეთი არასახარბიელო და ბავშვის ჯანმრთელობისათვის არასასურველი პროდუქტების შემცირებით, როგორიც გახლავთ შაქარი, შაქრიანი სასმელები, როგორიც გახლავთ ცომი, როგორიც გახლავთ საკონდიტრო ნაწარმი, რომელთა რაოდენობა მინიმალურზე არის დაყვანილი და მათ ანაცვლებს ისეთი ჯანსაღი პროდუქტი, როგორიც არის ნახშირწყლები, ბუნებრივი ნახშირწყლები და ცილები. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მშობლების ეს შეშფოთება, ასე ვთქვათ, ამ თემაზე არის უსაფუძლო, არ ემყარება არანაირ თემას, რომ ბავშვებს არ აქვთ საკვები, ვერ იღებენ ისინი სათანადო კალორიებს. ეს არ დასტურდება, ეს ევროსტანდარტი და ასეთი ფორმით უნდა გავაგრძელოთ, თუ გვინდა რომ ბავშვები ჯანმრთელობით. შეგვიძლია ვთქვათ და იცით რა, თვითონ სტანდარტი, ეს დოკუმენტი გახლავთ სრულიად საჯარო. არსებობს პარლამენტის საკანონმდებლო მაცნე, რომელშიც შეიძლება რეალურად მოიძიონ ეს სტანდარტები, ეს ყველა სტანდარტი, რომელიც მიღებული არის ოქტომბერში 2017 წლის სკოლამდელი განათლების დაწესებულებისათვის და არა მხოლოდ კვების სტანდარტი. რა შეეხება კვების სტანდარტს, დაუბრუნდე, მას აქვს თავისი დანართები და მეთვრამეტე დანართი, აი საზოგადოების საყურადღებოთ ვამბობ, ალბათ აინტერესებ, სრულიად იძლევა ნიმუშებს იმ ულუფების და იმ კვების, რომელიც მათ ბავშვებს უნდა მიეწოდო საბავშვო ბაღებში. ასე
რომ მშობლებს თუ კი ისინი განიხილავენ ამ სტანდარტებს თავისი დანარდით, ნახავენ, რომ თვითონ მენიუ არის საკმაოდ მრავალფეროვანი, დაბალანსებული არის 4 ძირითადი კატეგორიის საკვები, რომელიც მნიშვნელოვანი არის ბავშვ მიეწოდოს თავისი განვითარებისათვის. საგეჭრებით უკაც რა თუ შეიძლება, მაშინ ხომ არის ყო აქ მთავარი პრობლემა კომუნიკაცია. იმიტომ რომ თუ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ეს უფრო სასარგებლოა ჩვენი შვილებისთვის და ასე შემდეგ ნათესავებისთვის, მაშინ რატომ არ იყო მიწოდებული ინფორმაცია სათანადოდ? ამ შემთხვევაში ბაღების აგენტოს ხელმძღვანელს უფრო ეკუთვნის ეს შეკითხვა. მინდა გითხრათ, რომ 22 ნოემბერს დავინიშნე და ჩემი პირველი აქტივობები სწორედ შეეხებოდა კვებას და კვების მომსახურებას. პირველივე კვირაში შევხვდი მშობლებს, 200-მდე მშობელს შევხვდი, ასევე დირექტორებს და ყველა თანამშრომელს აბსოლუტურად დაახლოებით 600-მდე თანამშრომელს. ყველა ამ შეხვედრაზე თავისთავად გაჟღერებული იყო ეს ახალი რეგულაცია, რომელიც ოქტომბერში იქნა მიღებული წინა წელს, და თავისთავად ყველა ის დოკუმენტი, რომელსაც ჩვენ ვამუშავებდით, იყო საჯარო ჩართულობა ჩვენ შევეცადეთ ყოფილიყო მაქსიმალური ყველა ექსპერტების. ყავდა ასევე დაქირავებული ექსპერტი ქალბატონი გულნარ ადვარი, რომელიც არის ნუტრიციოლოგი და ერთ-ერთი გამორჩეული ექსპერტი არის ამ კუთხით. შესაძლებელია ითქვას, რომ ჩვენ კომუნიკაციის კუთხით გადავდგით აქტიური ნაბიჯები, თუმცა შესაძლებელია ეს ჩაითვალოს, რომ არ იყოს აკმარისი, მაგრამ აქედან გამომდინარე ჩვენ დასკვნების გაკეთება შეგვიძლია, რომ უფრო მეტად აქტიური გავხადოთ კომუნიკაცია ამ კუთხით და მეტად მივაწოდოთ ინფორმაცია, რასაც უკვე ვაკეთებ თქვენ ეთერში. ახალ ტენდერს და ახალი სწავლების დაწყების პერიოდს დაემთხვა უამრავი სკანდალი, იგივე ღვინის ბოთლებით რძის მიტანა, რაღაცა პროდუქტების პაკეტით მიტანა. ვინის ბოთლში ჩასხმული ძე? არა. ეს იყო პაკეტი, რომელიც მილკომ ამ შემთხვევაში ჭარბი მიწოდების გამო კიდევ უბრალოდ მიყვა ეს თემას. მანდაც კომუნიკაციის გარკვეული პრობლემები იყო. ცხადია, ხო? საკმაოდ ისეთი კომიკური სიტუაცია შეიქმნა, ბავშვები რძეს მიირთმევდნენ ღვინისი მიდან და მე ალბათ არიებსაც ვეროდნენ. და რაღაც დაგვიანებული ჰქონდა ასე პროდუქტების დაგვიანებას და ამ ყველაფერმა გამეწვია. დღესდღეობით რა მდგომარეობა ვიცით, რომ ერთი თვითა აქვს ამ კომპანიას ხელშეკრულება, დღეს თუ ამოწესრიგებულია საკითხი და დროულად თუ ხდება პროდუქციის მიტანა ადგილზე? პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ თქვენს პირ მონათული სკანდალი, ასე რომ ვთქვათ, სრულიად უვნებელი იყო ბავშვებისთვის და ეს იქიდან გამომდინარე, რომ უბრალოდ ერთი ეტიკეტის ქვემოთ აღმოჩნდა მეორე ეტიკეტი, თუმცა სუშათის უვნებლობის სააგენტომ დაადასტურა, რომ პროდუქტი თავად სრულიად უვნებელი იყო ბავშვებისთვის და ჯანმრთელობისთვის თავისთავად უსაფრთხო. არისო ღვინო და იყო რძე. არისო ღვინო და იყო რძე რეალურად და იყო სრულიად ჯანსაღი პროდუქტი. ეს შეიქმნა ეს პრობლემა მენეჯმენტიდან გამომდინარე, მე ეგრე ვფიქრობ თავისთავად, რომ სამწუხაროდ დეფიციტი შეექმნა კონკრეტულ კომპანიას ამ შეფუთვის, ამ ტეტრაპაკის, და მათ გამოიყენეს შესაძლებლობა ამ შემთხვევაში და შეფუთეს ქარხნულად ის დიზაინის მქონე ტეტრაპაკი, ანუ შეფუთვა, რომელიც მათ გააჩნდათ და აქედან გამომდინარე მოხდა მიწოდებაც, ანუ წვეტილობას მიწოდებაში არჩიეს, რომ მოთხოვნა მიწოდების პრობლემა იყო აშკარად ამ შემთხვევაში. თუმცა თავისთავად ეგ არის ხარვეზი, მაგრამ არ არის საკანონმდებლო დარღვევა ამ საფუძველზე. მოაცხადეთ გუშინ, მოასწრებთ დარჩენილ პერიოდში არჩევას კომპანიისას, რომელიც მოახერხებს სრულყოფილად და გამართულად უზრუნველყოს ბაღების კვების რაციონს. მიმედოვნებ, რომ იმ დროის მენეჯმენტიდან გამომდინარე, რაც ჩვენ დავგეგმეთ, განხორციელდება სწორედ ამ ფორმით, ამ ჩავეტებით დროში, მაგრამ თავისთავად გამორიცხული არაფერი არ არის ამ შემთხვევაში. რეალურად ჩვენს მიერ გამოცხადებული წინა ტენდერიც გამოიწვია იმან, რომ ყველა მონაწილე კომპანიამ სამწუხაროდ ვერ წარმოადგინა სრულყოფილი დოკუმენტაცია, რაც კანონმდებლობით და სატენდერო დავალებით მათ მოეთხოვებოდათ. აქედან გამომდინარე, ჩვენ თავისთავად მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ყველა ვადები დავიცვათ, ჩავეტიოთ და ამასთანავე არ დაზარალდეს პროცესი, მივაწოდოთ საკვები პროდუქტები ბავშვებს, რაც შეიძლება ოპერატიულად. გეგმები რა არის ამ შემთხვევაში? იმიტომ რომ ეს კომპანია, რომელიც ახლა აწვდის ბავშვებს საკვებს, დისკვალიფიცირებული იყო იმ ტენდერიდან, რომელშიც რეალურად გამოიმარჯვა ახლა ამ ეტაპისთვის. გეგმა ბერა არის თქვენთვის, თუ დროში ვერ ჩაიტიეთ ისა? შესაძლებელია, რომ გაუგრძელდეთ ისე ამ კომპანიას? მოდი ჯერ გეგმებზე ვისაუბრეთ, რადგანაც არსებობს გეგმა. აქედან გამომდინარე, მივადევნოთ თვალყური ტენდერის პროცედურებს. ჩვენ ვფიქრობთ და დარწმუნებულია, რომ 99% ეს ტენდერი შედგება
ამეთუ თავად კომპანიებმაც ნახეს თუ რა უნდა გამოასწორონ მონაწილეობისას. რაციონის გადახედვა და შესაბამისად კალორაჟის კორექცია საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად თქვენ ევროპულზე მიუთითებთ, მოხდა მხოლოდ დედაქალაქზე თუ ეს ცხადია ან მითხარით ვრცელდება მთელ საქართველოზე გავთვალე. დიდი მადლობა, ეს გახლავთ ეროვნული სტანდარტი და რასაკვირველია ეს არის ყველა ბაღისთვის, ყველა მუნიციპალიტეტისათვის და თბილისის მუნიციპალიტეტის მაგალითი ჩვენ შეიძლება გავაკეთოთ ის დასკვნა თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის სწორი ინფორმაციის მიწოდება მუნიციპალიტეტებისათვის, პროვაიდერებისათვის და ბაღებისათვის, საზოგადოებისათვის და მშობლებისათვის, რომ უზრუნველყოფილი იყოს სტანდარტების და კიდევ მეორე არამხოლოდ კვების სტანდარტების სწორი გაგება და მათი დანერგვა. რამდენიმე სტანდარტი იყო? ხუთი, მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ეხებოდა პედაგოგების, აღზრდილ პედაგოგების კვალიფიკაციას. ვიცით რომ კანონის მიხედვით ვალდებულება აქვს მუნიციპალიტეტს მათი გადამზადების, თუმცა ამდრომდე არასდროს არ მოხდა რა. თქვენ თუ გეგმავთ ამის გაკეთებას, იმიტომ რომ არც ერთი კვლევა, არც ერთი გამოცდა არ ჩაუბარებიათ მათ და რომ ჩატარდეს ასეთი ალბათ არც ისე სახარბიელ შედეგებს მივიღებთ, რას გეგმავს ამ კუთხის სააგენტო? პირველი შე მინდა გითხრათ რომ მუშაობთ საკვალიფიკაციო მოთხოვნებზე და ეგრეთ წოდებულ job description-ებზე, რომლის მიხედვითაც უკვე დაიგეგმება ჩვენი HR სტრატეგია, რომლის ნაწილიც თავის მხრივ არის ტრენინგები, რომელიც მათ უნდა ჩაუტარდეთ. მანამდეც განხორციელებულა ეგეთი ტრენინგები, თუმცა ამ შემთხვევაში უკვე ახალი სტანდარტიდან გამომდინარე და იმ ვალდებულებიდან გამომდინარე, რაც გვეკისრება უკვე ამ სტანდარტით, ჩვენ თავისუფლად ჩაუტარებთ განათლების სამინისტროსთან ერთად ამ ტრენინგებს. და მე მგონია რომ ზუსტად აქ იკვეთება ის მთავარი, რაშიც მოვისაკლისებთ კომუნიკაციას და ეს არ არის მხოლოდ 22 ნოემბერს დანიშნული ამ შემთხვევაში კახაგონცელაძის პრობლემა, ამას ყოველგვარი იმის და არ ვიმიზეზებ თავისთავად დანიშნის თარიღს. თქვენთვის არანაირი ინდულგენცია არ არის თქვენ დღევანდელი პოზიციიდან გამომდინარე, ბატონო კახა, მაგრამ მეორე მხრივ არის თემა, რომ როცა ბიზნესმა, რომელიც პრობლემატურია, მე გულისხმობ ბიზნეს, რომელმაც უნდა უზრუნველყო მთელი წლის განმავლობაში მიწოდება შესაბამისი სტანდარტით და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე რთული ეკიპირება გულისხმობ პროდუქტებისა და თავმოყრა მთელი წლის განმავლობაში, ამიტომაც არის ესეთი ტენდერები მძიმე, ეხება ბავშვებს და ყოფილა დაქირავებული აღიარებული ექსპერტები, ეს პედიატრები და ეს სპეციალისტები ამ ეთერებში, ოღონდ ეს ყველაფერი უნდა ეზრუნველყო ცენტრალურ მთავრობას, მუნიციპალიტეტებთან ერთად, რეგიონალურ ტელევიზიებში, ამ ეთერში. ალბათ უნდა მსხდარიყვნენ და უნდა ეთქვათ, რომ ხვალ, აი მაგალითად უამრავი პოსტი რაც ჩვენ შეგვხვდა, უბრალოდ აღარ იქნებოდა და უნდა ეთქვათ, რომ ხახნო, აი ამას ვაპირებთ, ოღონდ ამას ვაპირებთ იმის გამო, რომ ჩვენი შვილები იყვნენ უფრო ჯამთელები, უფრო აზრიანები, განათლებულები. ჩვენ იქ მივაყოლებდით ფრანგულ სკოლებში, როგორ აიგზავა საერთოდ მობილურები, ბევრ სხვა რაღაცასაც მივაყოლებდით. ეხა აღმოჩნდა, რომ ერთის მხრივ ხო, შედეგი დადგა, ბავშვები წავიდნენ, ბატონი კახა შეხვდა 600 თანამშრომელს პლუს 200 მშობელს, ისინი კიდე არიან ერთი 13 თუ 15000 მეტი. ну გულისმობ მთელი საქართველოს მასშტაბით ბატონი კახას კოლეგებს თუ ავიღებთ, წარმომიდგენია რეგიონებში რა ხდება, უბრალოდ ეთყობა მათი ხმა არ გვესმის, რომ ბავშვები მშივრები მოდიან ბაღაბაღებიდან, ეს არის პოსტი. ნუ უტრირებ. არ უტრირებ, ეს არის რეალობა. ეს არის რეალობა, რასაც ჩვენ ვკითხულობ. მე კი არ ვამბობ, რომ იქ ვინმე მშიერი დარჩება, ან მშობლები არ იმას იზავენ. მე ვამბობ, რომ პროცესი არის ეს არის ექსპერტების შეფასება. არა, ეს არ არის ექსპერტების შეფასება, ბოდიშკა ავტომაია, ეს არის მშობლების შეფასება. ბატონ კახა, რაც შეიძლება ყველაზე სუბიექტურია, მაგრამ ყველაზე ხილულია. მშობლების შეფასება, იმიტომ რომ ჩვენ გვესმის ბოლო დღეებია, ასევე კმაყოფილება და სამადლობელი სიტყვები იმისთვის, რომ შეიცვალა ეს კალორაჟი, იქიდან გამომდინარე, რომ ბევრი ავანტყოფობები იყო წინა წლებში, იქიდან იგივე სიმსუქნე, დიაბეტი და ესე შემდეგ. მე არ ჩამოვთვლი ახლა ამ ასე ვთქვათ ამ სიას გავაგზავნე ექსია ამ ახალი სტანდარტიდან გამომდინარე. უბრალოდ ნახეთ რა გამოვიდა, საერთაშორისო სტანდარტი, რომელიც ავარაუდოდ ყველანაირი ჯანდაცვით, ყველანაირი ექსპერტებით არის ძალიან კარგი და აღიარებული, უბრალოდ გამოვიდა ისე, რომ ჩვენ მას კითხვის ნიშნის ქვეშ ვაკ, ანუ მისი ვალიდაცია სწორად არ ხდება, არც მიწოდება გავაკეთეთ სწორად. მთელი ნოემბერ-დეკემბრის გამოყენება შეიძლება და ამისთვის, რომ უბრალოდ მშობლები სწორად მომზადებულიყვნენ, ინფორმირებული ყოფილიყვნენ და მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს რო იყოს მხოლოდ თბილისის მერიის პრობლემა, მე ამიტომ დავსვი პირველი კითხვა ავტომაიასთან, არის თუ არა ეს მთელ საქართველოს გავრცელებული? ეს ალბათ განათლების სამინისტროს ორკესტრირებით უნდა ყოფილიყო,
Plus ადგილობრივი ხელისუფლება. Ეს ჩემი მოსაზრება მხოლოდ. Თქვენ რას ფიქრობთ? თუმცა, გეტყვით რას ფიქრობთ? მოგახსენებთ, რომ არ არის ერთი სამინისტრო, რომელიც ვალდებული არის სტანდარტებზე. სტანდარტების შემუშავება გადანაწილებული არის სამ ძირითად სამინისტროს შორის. Რეალურად, მაგრამ ამ სტანდარტების აღსრულება არის მუნიციპალიტეტებზე, ისევე როგორც მუნიციპალიტეტებს ევალება შეიმუშავონ არსებული კადრების პროფესიული განვითარებისათვის საჭირო ტრეინინგ სისტემები, რომელიც არ შემოიფარგლება მხოლოდ ერთჯერადი აქტივობით და ეს მუნიციპალიტეტებში იქნება სისტემატიური და მუდმივ მოქმედი. Რეალურად სტანდარტები არის ძალიან ინოვაციური. ჩვენი ქვეყნის თვითმიზანი სტანდარტი არ იყო. სტანდარტი უბრალოდ გვეხმარება, რომ საუკეთესო პირობები შეიქმნეს ჩვენი პატარა ბავშვებისათვის, რომელსაც საზოგადოება სახელმწიფოს აბარებს და დღეს ეს მდგომარეობა მეტწილ ბაღებში მართლა სავალალო არის. ასე რომ გვაქეხაროთ მოხერხდეს სტანდარტები. ჩვენ ვფიქრობთ, რომ პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანი არის თანხების გაზრდა ამ სექტორში, რა თქმა უნდა. და არავითარ შემთხვევაში ეკონომია სკოლამდელი და ადრეული განათლების, ასე ვთქვათ, თანხების შემცირებით ან თანხების არ გაზრდით არ უნდა მოხდეს. სტანდარტების ძალიან ეფექტურ განხორციელებას, მათ ხარისხიან დანერგვას, გაცილებით მეტი თანხები სჭირდება და ბავშვი ეს გახლავთ ის ვიშიც ქვეყანამ ეკონომია არ უნდა გააკეთოს, იმიტომ რომ ინვესტირება ჯერჯერობით ჩვენ ვერ ვხედავთ, რომ თანხები ის გაიზარდოს, მაგალითად ზრდას ვერ ვხედავთ და მოგახსენებთ, რომ ეს არის ინვესტირება ქვეყნის ადამიანურ კაპიტალში, იმიტომ რომ ყველანაირი კვლევა ცხადყოფს, რომ ხარისხიანი ადრეული და სკოლამდელი განათლება ეს გახლავთ საწინდარი შემდგარი ადამიანისა, იმიტომ რომ ბავშვი, რომელიც ბაღიდან, ხარისხიანი ბაღიდან მიდის სკოლაში, ის გაცილებით უკეთესად სწავლობს, მას გაცილებით უკეთ განვითარებული სოციალური უნარებია, რაც ეხმარება მას შემდგომ სწავლაში და ცხოვრებაში, დამკვიდრებაში. ასე რომ თანხების მობილიზება ძალიან მნიშვნელოვანია და გაზრდა და რაც მთავარია, ძალიან კარგი ცოდნის გაჩენა, არა მხოლოდ სტანდარტების შესახებ, არამედ იმ კანონის, სრულიად ინოვაციური კანონის შესახებ, რომელიც 2016 წელს საქართველოს პარლამენტმა მიიღო და რომელიც კვების და ზრუნვის გარდა წინა პლანზე წევს ბავშვის განათლებისა და განვითარების საკითხებს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ალბათ ბევრად მოგებული იქნება ჩვენი თაობა, პატარა ბავშვების და მომავალი თაობა. თუ კი მშობლები როდესაც ბაღში მივლენ, არა მხოლოდ იმას იკითხავენ, თუ რა მიირთვა მათმა ბავშვმა, არამედ აუცილებლად იკითხავენ დღეს რას ისწავლა, დღეს რა შექმნა ჩემმა ბავშვმა, იმიტომ რომ ეს არის ადრეული და სკოლამდელი განათლების დაწესებულების ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია. და მინდა დაკმაყოფილებს, ანუ არის ის დონეს ბაღებში, ანუ ყველაზე მთავარი ხარვეზი სად არის? არ არის და გეტყვით, რომ ძალიან დაბალი არის პროფესიული ხარისხი იმ აუზდელ პედაგოგების, რომლებიც დღეს ბავშვებთან მუშაობენ. თვითონ გარემოს ხარისხი ძალიან არასახარბიელო არის, თუმცა უნდა აღვნიშნოთ, რომ ადრეული და სკოლამდელი განათლება ეს გახლავთ ერთადერთი სფერო განათლების მთლიან ლანდშაფტში, რომელსაც საერთოდ არ გააჩნია პროფესიონალების არც მომზადების, მაგალითად უნივერსიტეტებში საბაკალავრო კურსების და არც ადგილებზე მუნიციპალიტეტებში მათი გადამზადების არავითარი სისტემები. თუმცა არსებობს მასალები განათლების და მეცნიერების სამინისტროს, დავალებული აქვს კანონის მიხედვით, რომელიც ძალიან კარგად მიჯნავს ფუნქციებს, რა უნდა გააკეთოს მუნიციპალიტეტებმა და რა უნდა გააკეთოს და რა ვალდებულებებს იღებს სამინისტროები თავის თავზე. ამის შესაბამისად სამინისტრო ახლა განათლების მუშაობს მეთოდოლოგიური მასალების შემუშავებაზე და მინდა დაგარწმუნოთ, რომ ერთჯერადი გადამზადება ან მეთოდისტების მუნიციპალიტეტებიდან არა, სრულიად არაეფექტური იქნება, თუ კი არ შეიქმნა ძალიან ისეთი სისტემატიური მომზადების კურსები, რომელიც მუდმივად მიეწოდება ამგზდელებს და მოხდება აი ამ სისტემ ამ გადამზადების, ასე ვთქვათ, ჩატარება თვითონ ბაღებში და არა მხოლოდ გადამზადება. სპეციალისტები დაეხმარებიან გადამზადებულ ამგზდელებს, რომ პრაქტიკაში დანერგონ ეს. ქვეყნის პროფესიონალი ეკონომისტი და ესეთი კითხვა მაქვს თქვენთან.
მაინც დაფინანსება გასაზრდელია და განსაკუთრებით ამიმართულებით ამაზე არავინ არ შემოგვედავება. Და სავარაუდოდ წელს ეს არის მაქსიმუმი, რაც თქვენ მოახერხეთ ნოემბრის ბოლოდან გიორგობისთვის დანიშვნიდან გამომდინარე. მაგრამ ადგილი აქვს უფრო მომჭირნე ხარჯვას თუ არსებული რესურსების მაქსიმალურად ეფექტურ გამოყენება? ეს არის ჩემი კითხვა, ოღონდ როგორც ეკონომისტა ამ შემთხვევაში. უფრო მეორე ვერსია არის. უფრო მეორეს კითხებით, ანუ ეკონომიას არ აქვს ხო ადგილი? ეკონომიას აშკარად არ აქვს ადგილი, თავისთავად დეფიციტური არის ბიუჯეტი, იქიდან გამომდინარე, რომ ახალი სტანდარტები მოითხოვს უკვე დამატებით ფინანსებს და ახალი რეგულაციები თავისთავად მოითხოვს დამატებით ფინანსებს, თუმცა თავისთავად რა თქმა უნდა, ნებისმიერი რეგულაცია ამ შემთხვევაში ჩვენ სისტემაში ზრდის ხარჯს. Ну, ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში არის იგივე, თუმცა თავისთავად ზრდა არის დაგეგმილი, ჩვენ მუშაობთ ამ კუთხით და მიმდინარე წელს აუცილებლად გაიზრდება ჩვენი ბიუჯეტი იმ რეგულაციებიდან გამომდინარე და იმ ვალდებულებებიდან გამომდინარე, რაც მოიტანა ამ მთავრობის დადგენილებებმა, ასევე ამ ახალმა კანონმა. თუმცა ამასთანავე მინდა დავარწმუნო ყველა მშობელი, რომ რეალურად სახელმწიფო, ასევე თბილისის მერია არ დაიშურებს არცეთ თეთრს ფინანსებს იმ კუთხით, რომ ეს სტანდარტების შესაბამისი იყოს როგორც სამზრდელო პროცესი, ასევე ინფრასტრუქტურა. ჩემი მორჩილის თხოვნა ჩვენი საუბრის ბოლოს თქვენთან, თქვენს მეშვეობებთან აქტიურად გამოიყენოთ ჩვენი ეთერი. ჩვენ მხოლოდ მხოლოდ გვინდა საიმისოთ, რომ ეს კომუნიკაცია შედგეს. აი ამ კრეფსიტიდან, რომელსაც ჯერ კიდე 2016 წლიდან აქვს ნორმატიული ცვლილებებს დასაბამი მიცემული, მოვედი დღემდე, იცვლება თანამდებობები, გუშინ იგივე კახა აბსოლუტურად სხვა სამსახურს ხელმძღვანელობდა თბილისის მუნიციპალიტეტში, დღეს საკმაოდ მძიმე პოზიციაზე და ფრონტზე უწევს ბრძოლა, თუმცა კიდევ ერთხელ ამბობ, რეალობა არ გვეცვლება. ეს ტრიბუნა კიდე და ეს პლატფორმა იმისთვის არის, რომ მშობელი იყოს მშვიდად და მართლა განათლებაზე იყოს მეტად ორიენტირებული და არ ფიქროს, რომ ბავშვი მშიერი იქნება, თუ ბავშვი უნდა იყოს ჯამრთელი. ჯამრთელი, ეს არის თავარი. ინფრასტრუქტურასაც შევეხოთ ორიენტირებული. პატარა კომენტარს გავაკეთებ გიორგის პერიფრაზირებაზე ამ შემთხვევაში, რომ ჩვენი სააგენტო მე პირადად ღია ვარ, საჯარო ვარ და ყოველთვის ადავარ კომუნიკაციით ნებისმიერ დროს, როდესაც თქვენ მომიწევთ, მე მზადდა რომ მოვიდე, გესაუბროთ ამ თემებზე, აქტუალურ თემებზე, ასევე აგეგმილ აქტივობებზე და პროექტებზე. ჩვენ მოგიწევთ, თქვენ შეაქტიურეთ, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით ხოლმე ყველა მიმდინარეობა, რა ცვლილებები ხდება ნორმატიული, ბატონო კახა. ჩვენ არ ვიცით განათლების სამინისტროს ცვლილებები და სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ამბობ, თქვენ განათლების სამინისტროს მაგივრად აქტიურეთ არ მიწევთ და პარლამენტის, მაგრამ ეს ინფრასტრუქტურა და უნდა დავარ, მაგრამ ინფრასტრუქტურაზე მინდა კითხოთ, რამდენადაც ვიცი სამხარეულის ექსპერტიზა ამოწმებდა ბაღებს, რა მდგომარეობა გამოიკვეთა, რა მიმართულება ბაღებში ხომ არ აქვს რაიმე? ცოტა ხანში ალბათ რამოდენიმე წუთში გავრცელდება ყველა სააგენტოში ეს ინფორმაცია და თქვენ ალბათ პირველები ხართ ამ შემთხვევაში, რომელსაც გაწვით ამ ინფორმაციას. სამ ბაღში შეჩერდება სამხარეულო პროცესი, იქიდან გამომდინარე ჩვენ გუშინ მივიღეთ დასკვნები სამხარეულის ექსპერტიზის ბიუროდან და ექსპლუატაციის გაგრძელება ამ ბაღებში არ შეიძლება. ეს ბაღები გახლავთ 94, 19 და 125 ბაღი. ეს გახლავთ ნაძალადევის, დიდუბის და ჩიღურეთის რაიონი. პროცესი შეწყდება თავისთავად, სამხარეულო პროცესი შეჩერდება. ორ შაბათს ჩვენ გადავანაწილებთ ბავშვებს, 800-მდე ბავშვია დაახლოებით და გადავანაწილებთ იმავე რაიონში სხვა ბაღებში და დავიწყებთ აღდგენა გამაგრებით სამუშაოებს, ასევე სხვა სამუშაოებს, რაც არის საჭირო ამ პროცესისთვის. ანუ ამ სამბაღში გამოიკვეთა ავარიულად ძიმე მდგომარეობა და ჩვენ ყველა ბაღებს, ასე ვთქვათ, უტარებთ მონიტორინგს, მიმართეთ სამხარეულის ბიუროს 158 ბაღზე, ასე ვთქვათ, გვექნება დასკვნა, რომლის მიხედვითაც თავისთავად. მაგრამ ეს სამი უკვე გამოიკვეთა, ხო ბატონო? ეს სამი უკვე გამოიკვეთა და პრესერი რეაგირება მოახდინეთ, სადაც არის რესურსი გადანაწილდეს ეს ბავშვები, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ძიმე მდგომარეობა. ბაღებში არ არის ადგილი. იმ ბაღებში, სადაც ამის რესურსი არის, სწორედ იქ ვანაწილებთ ამ ბავშვებს. სადმე არის თბილისში ბაღი, სადაც ამის რესურსი არის? არის ესეთი ბაღები, სადაც მოსახლეობის ინტენსიფიკაცია შედარებით დაბალი არის, აქედან გამომდინარე სწორედ ამ პროცესს უძღვებით ეხა ჩვენ. და დავამატებდი, რომ თუ კი ჩვენ ძალიან პოზიტიური ტენდენცია გვაქვს ქვეყანაში ბავშვთა დასწრების მაჩვენებლის გაზრდის ბაღებში, ასევე შეიმჩნევა უთანასწორობა, ძალიან ბევრი ბავშვი ვერ დადის ბაღში, იმიტომ რომ უბრალოდ ადგილები არ არის. და მინდა გავახმოვანო განათლების და მეცნიერების სამინისტროს ამოცანა, მათ უნდათ საკანონმდებლო ცვლილებით გამოვიდნენ, რაც საშუალებას მისცემს მუნიციპალიტეტებს, რომ
აი თვისონ გამოუყენებელი ფართი, თუ კი ესეთი არსებობს სკოლის შენობებში და იქ რეკონსტრუქციის შესაბამისად საფუძველზე გაიხსნას საჭირო რაოდენობის სკოლამდელი განათლების ჯგუფები. ასე რომ ძალიან დიდი მოლოდინები არის განათლების და მეცნიერების სამინისტროს მიმართ და იმაზე თუ რამდენად სწრაფად ისინი მოახდენენ ამ საკანონმდებლო ცვლილების მიღებას. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ერთ პატარა კითხვას დაგესვამთ. იყო საუბარი 20-ანდე ბაღების გაზრდის ხანგრძლივობისა, ეს რა ეტაპზეა შესაძლებელია რეალობად იქცეს? იმიტომ რომ ჩვენ რამოდენიმე დამატებით სერვისს ამუშავებთ. გახანგრძლივება ხო? დამატებით სერვისს ამუშავებთ კონცეფციის დონეზე. უახლოეს დღეებში გვექნება შემუშავებელი კონცეფცია 18-დან 20-ამდე სერვისის კუთხით. ასევე სხვა სერვისებზეც არის მოთხოვნა, იგივე შაბათკვირის სერვისი და ესე შემდეგ. ჩვენ დავიწყეთ ამაზე მუშაობა, ჩემი მოსვლის დღიდან დავიწყე ამაზე მუშაობა, რომ ეს დამატებითი სერვისების პროექტები არსებობდეს, შესაბამისი ბიუჯეტირება არსებობდეს და კონცეფციები არსებობდეს. თავისუფლად გადაწყვეტილების მიღებას ჩვენ აუცილებლად მივაწოდებთ ამ პროექტებს. ძალიან დიდი მადლობა. გადაგვიწდა ყველა დროს როგორი. ბაღთა ფონდის განათლების პროგრამების ხელმძღვანელი, კახა გვანცალაძის მადლობა, თბილისის ბაღების, ბაგა-ბაღების სააგენტოს ხელმძღვანელს, წარმატებებს უსურვებ. ყველა ის აქტივობა, რაც ბოლოს განსაკუთრებით ქალთანმა მაიამ აღნიშნა განათლების სამინისტროსთან დაკავშირებით უსურვებ. კენით ბატონებო და დროზე და დროულად არავინ არ გიშლით რომ მიაქტიუროთ და სწრაფად მიიღოთ გადაწყვეტილებები. ჩვენ კი აქ იმისთვის ვართ რომ თქვენ დაგითმოთ პლატფორმაა და მაქსიმალურად შეატყობინოთ მთავარ ბენეფიციარებს, მშობლებს თუ სხვებს იმ ცვლილებების და იმ რეფორმების შესახებ, რასაც გეკმაყოფთ.